ეროვნულ დემოკრატების საარჩევნო კამპანიის დროს სახელმწიფო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების აკრძალვას ითხოვენ. პარტიის შეთავაზება ასეთია: აიკრძალოს საჯარო მოხელების კამპანიაში მონაწილეობა სამუშაო დროის ფარგლებში, საარჩევნო სუბიექტების მიერ მოქალაქეებისთვის საჩუქრების გადაცემა და სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული ორგანიზაციების მიერ დაკავებული შენობების გამოყენება. ინიციატორები ამტკიცებენ, რომ ამ შეთავაზებით საარჩევნო კამპანია სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩაივლის და ადმინისტრაციული ქმედება ძალადობა და მუქარა პარტიებს ხელს აღარ შეუშლის. ეროვნულ დემოკრატების თქმით, თავის დროზე საკანონმდებლო ინიციატივა ევროსაბჭოს ვენეციის კომისიისა და ეუთოს რეკომენდაციებშიც მოხვდა. საკანონმდებლო ინიციატივის მიზანია აიგზალოს საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობისას ადმინისტრაციული რესურსების ფორმას გამოყენების შესაძლებლობა. ეს მოქმედებს საშუალებას კანონის და საჯარო პოლიტიკის მოქმედება ისე იყოს უზრუნველყოფილი, რომ პოლიტიკური კამპანია ჩატარდეს სამართლიან და თავისუფალ გარემოში. ჩვენ თავისუფლება მივეცით ის რეკომენდაციები, რომლებიც არსებობდა, ჩვენ საკანონმდებლო ინიციატივისაკენ შეგვეთავაზებინა პარლამენტისათვის, რომელიც პარასკევს გაიტანს სწორედ ამ ცვლილებებს საარჩევნო კოდექსში.